ბატონო მინისტრო, ბატონო თავმჯდომარე, ბატონო კოლეგებო, სტუმრებო. რამოდენმე საკითხს მინდა შევეხო და რამოდენმე კითხვა დაგისვათ და შევეცდები ჩვენი რაოდენობიდან გამომდინარე, რაც შეიძლება მოკლე ვიყო. ბატონო მინისტრო, ბატონო დავით, მე ჩვენ ფრიად უარყოფითად ვაფასებთ თქვენი ინსტიტუციის მუშაობას. არაფერი პირადული, თქვენ ამას გრძნობთ. მაგრამ პირველი, როგორ მოხდა ისე, რომ ხელზე ჩამოსათვლე, არ ვთქვათ, რამოდენიმე ყველაზე მთავარი სტრატეგიული პარტნიორი, მათ შორის აზერბაიჯანთან, ამდენი წლის განმავლობაში მოუგვარებელია საკითხი დავით გარეჯისა. აქვე დავამატებ, ის აშკარად საზიანო პოლიტიკა, რასაც ატარებდა წინა ხელისუფლება და რამაც გამოიწვია ეგრეთ წოდებული სტრატეგიული სიმაღლეების მეზობლისთვის მიწოდება, გაუგებარია თუ სტრატეგიული პარტნიორია, რა სტრატეგიულ სიმაღლეებზე იყო ლაპარაკი. მაგრამ ეს თქვენ არ მოგეთხოვება, თქვენ მოგეთხოვებათ ის, რომ 9 წლის განმავლობაში როგორ შეიძლებოდა, რომ ეს საკითხი კვლავაც ესე მძაფრად დამდგარიყო. მე როგორც კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ერთბაშად ამ საკითხსაც ვაყენებ და შემდეგ კომიტეტზე განვიხილავთ. როგორ არ შეიძლებოდა დღეს მტერი ქვეყნები ახერხებენ სასაზღვრო ძალების დაშორიშორებას? როგორ შეიძლებოდა სანამ არ გადაწყდებოდა ეს ამბავი, ან ნუ რა თქმა უნდა სასიკეთოდ, მანამდე პრობლემები შექმნოდა ქართველ მოსახლეობას, რომ ისულიყვნენ დავით გარეჯში. როგორ ამას კომიტეტთა ჯგუფები აზერბაიჯანის პარლამენტთან, მე მგონი ისედაც შეიძლება რომ მოვახერხოთ, რომ დროებით სანამ საკითხი განხილვაშია, დავაშოროთ მხოლოდ იმ ზონაში ჯარები. ამას დიდი მოფიქრება არ უნდა და არც იყო საჭირო. და ბოლოს მე მიმიწოდებოდა ხელი ჩემი სპეციალობიდან გამომდინარე და ნუ შეიძლება ჩაითვალოს, რომ ექსპერტი ვარ ტოპოგრაფიული რუკების ხმარებაში, როგორც წარსული სეისმური სამსახურის უფროსი საქართველოში. რა თქმა უნდა, ცხადია, ყველამ ვიცით, როგორ თქვენში აუცილებლად ჩვენი ექსპერტები უნდა იღებდნენ. არ არიან ექსპერტები, რომლებიც ესე არ გაამძაფრებდნენ საკითხს და ესე არ მიუშვებდით გაუგებარი დონის ჯგუფების შეხვედრის დონეზე. როგორ თქვენ დონეზე არ უნდა მომხდარიყო ამის პრევენცია? ეს პირველი. მეორე, ამერიკის შეერთებულ შტატებთან ძალიან დიდი ხანია მოეწერა ხელი. ვიცით, უბრალოდ არ არის რატიფიცირებული. ხომ მართალია თავისუფალი ვაჭრობის? ბატონო, მითუმეტეს, ეს მზაობა ამერიკის შეერთებული შტატებიდან დიდი ხანია გამოითქვა. რატომ არ ხდება ამის იმპლემენტაცია ამდენი ხნის განმავლობაში? მესამე, არსებობენ პატარა ქვეყნები ძალიან ძლიერი საგარეო პოლიტიკით და არსებობენ დიდი ქვეყნები საკმაოდ სუსტი პოლიტიკით. ჩვენი ქვეყანა რომელ რანგშია, მე ვერ ხვდები. რატომ? იმიტომ რომ ქვეყნის სიდიადე დამოკიდებულია როგორ უწყობს ხელს და როგორ იცავს ის თავის მოქალაქეებს. ყოველთვის როცა საქართველოს მოქალაქეზეა ლაპარაკი, გემზე დააპატიმრებენ თუ ტერორისტები დაიჭერენ თუ ის, აუცილებლად ერთ-ერთი ბოლო ჩვენი მოქალაქეები თავისუფლდებიან ხოლმე. ერთი წამი წარმოვიდგინოთ, პატარა ქვეყანა, ან შვეიცარია, ან ბენელუქსის ნებისმიერი ქვეყანა, ეხლა რო სატუსახოში იმყოფებოდეს აფხაზეთში, როგორ წარმოგიდგენით ამდენი ხანი იქ იქნებოდა? შემდეგი, მე ძალიან დიდ მადლობას გიხდით ნამდვილად, რომ ჩვენ შემოგვთავაზეთ ჩვენს კოლეგებთან, ამერიკელ კოლეგებთან გაცნობა და დაკავშირება. მაგრამ იცით რა, ეს უნდა გაკეთდეს მაშინ, როდესაც ყველაფერი დალაგებული აქვს თქვენს ინსტიტუციას. ჩვენ რამენაირად მოვახერხებთ ჩვენ კოლეგებთან ურთიერთობას, თქვენ უნდა რამენაირად მოახერხოთ ურთიერთობა და მოგვარება ყველა იმ საკითხისა, რაც თქვენ ინსტიტუციას ევალება. და ბოლოს, კოვიდი. მე ვერ გავიგებ, წიწილებს შემოდგომაზე ითვლიანო, ფაქტის სახეზეა. ყველა ცივილიზებულმა ქვეყანამ უკვე დაიწყო ვაქცინაცია და აქ არ არის. ეხლა რამდენიც არ უნდა ველაპარაკოთ, გაუმარჯოს დიად ნაბიჯებს და ასე შემდეგ, ფაქტი სახეზეა. გთხოვთ ამ საკითხებზე მიპასუხოთ. გმადლობთ.